კანადელმა მეცნიერებმა დაამტკიცეს, რომ საკეისრო კვეთამ შეიძლება ბავშვის ტვინის განვითარებაზე იმოქმედოს. კვლევის შედეგად დაამტკიცდა, რომ ჩვილებს ყურადღების კონცენტრაცია აქვს დაქვეითებული. კანადელმა მეცნიერებმა ექსპერიმენტის დროს სამი თვის ჩვილები გამოიკვლიეს. თავდაპირველად მეცნიერების ყურადღება მიიპყრო ჩვილების თვალების მოძრაობა. მათ მონიტორზე უჩვენებდნენ ნახატებს, ხან ერთ მხარეს, ხან მეორეს. ბავშვის თვალზე დაკვირვებით მეცნიერებმა დაადგინეს ეკრანის რომელ მხარეს ელოდებოდა ბავშვი ნახატის გამოჩენას. ასეთი მოლოდინი დაკავშირებულია ყურადღების ერთ-ერთ ფორმაზე, რომლის დროსაც ტვინი გამოყოფს მისთვის საინტერესო ზოგადი სივრციდან და ფოკუსირებას ახდენს მასზე. დადგინდა, რომ ბავშვები, რომლებიც საკეისრო კვეთის შედეგად დაიბადნენ, შენელებული კონცენტრაცია ჰქონდათ, ვიდრე ბუნებრივი გზით დაბადებულ ბავშვებს. შედეგმა დაგვაფიქრა, რომ დაბადების საშუალება თავის ტვინის პირველად გამოვლინებაზე ახდენს გავლენას, ამბობს სკოტ ადლერი, ექსპერიმენტის ავტორი. სოფლიოში სულ უფრო პოპულარული ხდება მშობიარობა საკეისრო კვეთის მეშვეობით და ჩნდება ნეგატიური კვლევები, რომელიც ამტკიცებენ, რომ საკეისრო კვეთა ბავშვებში იწვევს ასთმის პირველი ტიპის დიაბეტისა და სიმსუქნის ალბათობას. მეცნიერების აზრით, ეს შეიძლება დამოკიდებულია იმაზე, რომ ბუნებრივი მშობიარობის დროს ბავშვი დედისგან იღებს სასარგებლო ბაქტერიებს, რომლებიც იცავენ მას დაავადებებისგან. 2015 წლის აპრილში საერთაშორისო სამედიცინო ორგანიზაცია მოუწოდა ყველა ექიმს საკეისრო კვეთას მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში მიმართონ, როცა საფრთხე ექმნება დედისა და ბავშვის ჯანმრთელობას.